ჩამოვედით გასაპროტესტებოდ რომ 16 დღე გაფიცულები ვარ და უბრალოდ არ მოგვაქცია ძველ მახალისტებმა რომლის წინააღმდეგაც ჩვენ გამოვიდით იმიტომ რომ იმის პირებებში იმის მართლობის პირებებში ჩავაწვით ამ დღეში მონობის უღელი გვედგა ყველას და ახლა ჩამოვედით იმისთვის რომ გავა პროტესტოთ ის რომ რატო ვართ დღესდღეობით ამ მდგომარეობაში ეს არის წინახელის უფლების დამსახურება, ვინაც ჩაყარა ამ დღეში და მოგვაქციოს ყურა დღება და გამოასწორონ თავისი შეცდომა. ამჟამად როგორი სიტუაცია არის? ჭიაკურაში. ასე გაგრძელება არაფერ შეიძლება, იმიტომ რომ ისეთი მონოპირებებს ამ თუჩი გაფიცულება. გაფიცულება ის ის იყო პროცენტებს რო გვირდებოდნენ ხელფასის მომატებას, არ მოგვიმატეს ხელფასები, უფრო დაბალ ხელფასს გვიწერდნენ და მაგის გულისთვის ადგა ხალხი, რაც ხდებოდა კიდე ადრე და დავიწყეთ გაფიცვა. და სამუშაო პირობების გაუმჯობესებაზე თუ დაიწყო მუშაობა, ამჟამად როგორი სიტუაცია არის? არაფრის აზრი არ ვარ ჩვენ. გადაწყვეტილი ჯერჯერობით არ არის. გადაწყვეტილი ჯერჯერობით არაფერი არ არის. პროცენტებს არ გვიმატებენ. და ამჟამად სიტუაცია როგორია? ანუ ადმინისტრაცია თუ მოდის რაიმე მოლაპარაკებაზე? პირადად უშებთან არ ჩამოსულან არ მოლაპარაკებიან და ის ზემოთ რა ხდება ჩვენ? ასე გენერალური დირექტორი ჩამოსულა და არ არის ცნობილი. ჩვენ რას მოვითხოვთ? ძირითადად მოვითხოვთ რომ ამ ხელისუფლებისგან მივიღოთ ზუსტად ის სიტუაცია, აი ამ ხელისუფლების დროს გაიყიდა ჭია თუ მანგანო. წინა ხელისუფლების დროს მიშამ ჩაგვაგდო ყველანაირ ხერხმდგომარეობაში. ჩვენ ღირსეულ ხელფასს ვითხოვთ ყველა. ღირსეულ ხელფასს. ჩვენი შრომის ანაზღაურებას ვითხოვთ ყველა. ჩვენ ნორმალური მუშაობის პირობებს და ღირსეულ ანაზღაურებას. ამ მიჯნებით. ჩვენ ძინა ივანაში. ანუ ჩვენ ხას უჭერთ ჭიათურელი მაღაროელების სამართლიან მოთხოვნებს, რაც გულისხმობს იმას, რომ ისინი ეთხოვნენ სამუშაო პირობების გაუმჯობესებას, ანაზღაურების მომატებას. ჩვენ ჭიათურელში ვიყავით, ჩვენ თვალით ნახეთ იქ სიტუაცია, მათ მართლაც გაუსაზღლეს პირობებში უხდებათ მუშაობა, უწევთ მუშაობა და ეს აუცილებლად უნდა შეიცვალოს. სწორედ ამიტომ უჭერთ ხას მათ სამართლიან მოთხოვნებს, რომ შეიცვალოს შრომის კოდექსი და ამ ადამიანებს მიეცეთ საშუალება იმუშაონ თქვა ღირსეულ პირობებში და კონდეთ ღირსეულ ანაზღაურებას. Thank you.